BMG წარმოგიდგენთ. დასრულებული და დაგეგმილი მშენებლობები ქვეყნის მასშტაბით რა ტიპის ობიექტებისთვის იყო საინტერესო 2017 წელი უახლესი მონაცემების საქმის კურსში. მოსახლეობის რამდენი პროცენტი უჭერს მხარს საბანკო მომსახურების გაციფრულებას Mastercard-ის კვლევის შედეგები რამდენიმე წუთში. საქართველოში მედიკამენტების 90% იმპორტირებულია, შესაბამისად წამლები ლარის გაუფასურებით პროპორციულად გაძვირდა. Შუადღმშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ფექაბაციკაძე წარმოგიდგენთ. შეგახსენებთ ჩვენი მოსმენა შეგიძლიათ ან გვისმენთ უკვე რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში FM 93.5-ზე და 102-სა და 8-ზე. ბიზნეს მედია საქართველოს მიერ შეფასეს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ სარჩელის განხილვა წელიწად ნახევრის შემდეგ ჩაინიშნა. ამჟამად ბიზნეს მედია საქართველოს მხოლოდ იმ დროისათვის ტელეკომპანია მაესტროს 27 თანამშრომელი 2018 წლის 23 მარტს სასამართლოს ფარგლებში და სამართლებრივ ფორმატში ვიწყებთ ბრძოლას. შეფასეს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ. საქართველოს მოსახლეობის 83% საბანკო მომსახურებების გაციფრულებას მხარს უჭერს. სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა კვლევის ცხოვრების გაციფრულების შედეგების პრეზენტაცია, როგორი დამოკიდებულება საქართველოში ციფრული ტექნოლოგიების მიმართ და როგორ იყენებენ ქვეყანაში ციფრულ საბანკო მომსახურებას. ამას უკვე სალომე მსხვერპლი გვეტყვის, რომელიც კომპანია Mastercard-ის კვლევის შედეგებს უკვე გაეცნო. სალომე შუადღმშიდობის. Მეკა უნდა ითქვას, რომ კვლევის პოზიტიურმა შედეგებმა თავად Mastercard-ის წარმომადგენლებიც გააკვირვა. მიზეზი კი ისაა, რომ საქართველოში უფრო პოზიტიურად არიან განწყობილი smartphone-ით თანხის გადახდაზე, ვიდრე ევროპაში. კვლევამ, რომელიც Mastercard-მა ჩაატარა, აჩვენა, რომ საქართველოს მოსახლეობის 74%-ისთვის მობილური ტელეფონი ანგარიშწორების ყველაზე სასურველი მოწყობილობა, მაშინ როდესაც ევროპაში ეს მოსახლეობის 60%-ს არ აღემატება. კვლევამ ასევე აჩვენა, რომ გამოკითხულთა 85%-ის საბანკო სერვისების დიჯიტალიზაციას, ანუ გაციფრულებას ემხრობა, ხოლო რესპონდენტთა 76%-მა აღნიშნა, რომ ციფრულ მომსახურებებსა და ტექნოლოგიებს უკვე ფლობს. მოხდა საქართველოს მოსახლეობის გამოკითხვა და დადასტურდა მათი ინტერესი ინოვაციების მიმართ. 83% სურს ინოვაციების საბანკო სფეროში, 60% სხვა სფეროებში, როგორიცაა ჯანდაცვა, განათლება და საზოგადოებრივი ტრანსპორტი. საინტერესოა, რომ ინოვაციურობის მიმართულებით საქართველო არათუ ჩამორჩება მსოფლიო ტრენდ, ზოგიერთ შემთხვევაში აღემატება კიდეც. გამოკითხულთა 48% ანგარიშწორებისთვის უკონტაქტო ბარათს იყენებს. ფინანსურ ციფრულ სერვისებს ყველაზე ხშირად საქართველოში იყენებენ გადასახადების გადასახდელად, ფულადი გზავნილებისა და ონლაინ შოპინგისთვის. მოქალაქეები ასევე ისურვებდნენ, რომ ბარათებით გადაეხადათ თანხა ტაქსიში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში და ასე შემდეგ. Mastercard-ში ამბობენ, რომ მოსახლეობის მოთხოვნაზე შესაბამისი სერვისების მიწოდებისთვის ქართული საბანკო სივრცეც მზადაა. სამი ბანკი საქართველოში, საქართველოს ბანკი, TBC ბანკი და VTB ბანკი უკვე ფლობენ ისეთ სერვისებს, როგორიცაა მობილური საფულეები. თუ ბანკებს შეთავაზება აქვთ, ეს ნიშნავს, რომ ამაზე მოთხოვნაც არსებობს. ჩემი აზრით, შემდეგი ნაბიჯი იქნება იდენტიფიკაციისთვის ბიომეტრიის გამოყენება, როგორიცაა სახის სკანერი, თითის ანაბეჭდი და ასე შემდეგ. ის, რომ საქართველოში განვითარებულია ეგრეთ წოდებული სტიკერები მობილური ტელეფონებისთვის, რომლითაც გადახდაა შესაძლებელი, არის ბიძგი კიდევ უფრო მეტი განვითარებისთვის. რაც შეეხება Mastercard-ის გეგმებს საქართველოში, კომპანია მზადაა უკონტაქტო ბარათების შემდეგ ქვეყანაში ელექტრონული საფულეების განვითარება შეუწყოს ხელი. ასევე ხელი შეუწყოს ისეთი სისტემების დანერგვას, როგორიცაა პაროლის ნაცვლად, თითის ანაბეჭდის ან სახის სკანერის შემოტანა და ასე შემდეგ. საქართველოში დიდი გეგმები გვაქვს. სამ ბანკს უნდა გაუწიოთ დახმარება ელექტრონული საფულეების დანერგვის მიმართულებით. ასევე იმისთვის, რომ მოხდეს კლიენტების მომზადება ახალი პროდუქტებისთვის. სამოტივაციო კამპანია უნდა ჩატარდეს, რომ კლიენტებმა უნაღდო ანგარიშწორებას მიანიჭონ უპირატესობა. ახალი მობილური აპლიკაციების გამოყენებაზეც მუშაობთ. უნდა დაავტოვოთ იდენტიფიკაციის ძველი, ერთჯერადი პაროლის გამოყენება და ბიომეტრიულ ავტორიზაციაზე გადავიდეთ.
Mastercard-ში აცხადებენ, რომ საქართველოს Mastercard-ის მოხმარების მხრივ რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე აქტიურია. Mastercard-ის კვლევაში 1000 ადამიანი გამოიკითხა საქართველოს რამდენიმე ქალაქში, მათ შორის თბილისში, ქუთაისში, ფოთში, გორში, ბათუმში. დადგინდა ისიც, რომ ციფრული ტექნოლოგიების ყველაზე აქტიური მომხმარებლები 40-42 წლამდე ასაკის ადამიანები არიან. მადლობა სალომე ცხარიშვილმა გაგოცნო Mastercard-ის კვლევის შედეგები. ბიზნეს ბანკი რთულად აფინანსებს, ამის შესახებ BMG-ს და მცირე და საშუალო ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი მიხეილ ჭელიძე საუბრობს. მისი თქმით, ბიზნესში რისკები გაცილებით მაღალია, ვიდრე ფიზიკურ პირებს შესაბამისად, ბანკები უფრო სიამოვნებით ფიზიკურ პირებს აფინანსებენ. მაღალი რისკიდან გამომდინარე, მცირე და საშუალო ბიზნესისთვის მაღალია საპროცენტო განაკვეთებიც. მეტად ბანკები სიამოვნებით აფინანსებენ ფიზიკურ პირებს, მაგრამ და ჩვენი სტატისტიკას გადავხედოთ, ფიზიკური პირი იღებს ბანკში, მიკროსაფინანსში და მე ეს კაპიტალი მიდის და კაპიტალის სახით შედის ბიზნესში და ბიზნესი ხვდება. ამიტომ ბიზნეს რისკები გაცილებით მაღალია ფიზიკურ პირებში. აქედან გამომდინარე, ბიზნეს ბანკი ძალიან რთულად აფინანსებს და ძალიან დიდი უზრუნველყოფა და ძალიან მაღალი პროცენტი შეიძლება იყოს. აღრიცხვიანობა როც უფრო მოწესრიგებული გვექნება და ეს ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშის აუდიტის შესაბამისად კანონი სწორედ ამას უზრუნველყოფს, ანუ ბიზნეს რისკები ზოგადად უფრო გამჭვირვალე გახდება ბიზნეს და უფრო სანდო გახდება, შესაბამისად გარკვეულწილად ბიზნეს სისხლებზე პროცენტები ჩვენი აზრით უნდა დაიწიოს. 2017 წელს ქვეყნის მასშტაბით სამშენებლო ნებართვების რაოდენობა 2016 წელთან შედარებით შემცირდა. ინფორმაცია საქსტატიდან საქმის კურსმა გამოითხოვა, სადაც ასევე მოცემული სტატისტიკა, რა ტიპის ობიექტებზე გაიცა ნებართვები და რა დასრულდა. აღსანიშნავია, რომ თბილისში სამშენებლო ნებართვებთან დაკავშირებით გარკვეული ცვლილებები იგეგმება. ინფორმაციას ჩვენ ჟურნალისტი დავით ჯალაღონია მოგვაწვდის დათო შუადღემშვიდობის. მოგესალმებით, თავდაპირველად გაგაცნობთ სტატისტიკას. თბილისის მასშტაბით 2017 წელს ყველაზე მეტი ნებართვა ამშენებლობაზე საცხოვრებელი ობიექტებისთვის გაიცა. ამ რეიტინგში მეორე ადგილზე სამრეწველო სასაწყობე შენობებია, მესამეზე სავაჭრო ობიექტები, მეოთხე ადგილზე სასტუმროები და მეხუთეზე ადმინისტრაციული ნაგებობები. სამაგიეროდ მხოლოდ ერთი ნებართვა გაიცა სკოლამდელი დაწესებულების, სამი ნებართვა კი აფთიაქის სასაშენებლად. გადავიდეთ რეგიონებზე, სადაც დაახლოებით იგივე სურათია, თუმცა ხუთეულში ადმინისტრაციული ნაგებობების ნაცვლად სასოფლო-სამეურნეო ობიექტებზე გაცემული ნებართვებია. არის სხვა განსხვავებებიც, მაგალითად რეგიონებში დედაქალაქთან შედარებით ორჯერ მეტი კაფე, ბარი და რესტორანი გაიხსნა, ისევე როგორც ავტოგასამართი სადგური. ყველაზე მეტი ნებართვა კი 2017 წელს სამშენებლო ობიექტებისთვის აჭარამ წაიღო. სამშენებლო ნებართვებთან დაკავშირებით თბილისის არქიტექტურის სამსახურში სიახლეები იქნება, რადგან აქ რეორგანიზაციის პროცესი მიმდინარეობს და ურბანული სამსახური ცალკე გამოიყოფა, რომელიც უფრო განაშენიანების რეგულირების გეგმებზე იმუშავებს. არქიტექტურის სამსახური კი კონკრეტულ მიწის ნაკვეთებზე პროექტებს დაამტკიცებს. როგორც სამსახურის უფროსი ჩვენთან საუბრისას აცხადებს, ამ სტრუქტურული რეფორმის შემდეგ მერიის სხვა სამსახურებთან კოორდინაცია გაიზრდება და სამშენებლო ნებართვაც უფრო პრეტენზიული დოკუმენტი იქნება, ასე ვთქვათ, თუმცა მისი გაცემის ვადები შენარჩუნდება. დეტალურად რას გულისხმობს დაგეგმილი სიახლე, თემურ ბოლოთაშვილმა კონკრეტული მაგალითით აგვიხსნა. როდესაც ხდება დოკუმენტაციის წარდგენა ნებართვის გაცემის პირველ სტადიაზე, ამ შემთხვევაში ხდება პირობების დადგენა, თუ რა პირობებით უნდა განვითარდეს კონკრეტული მიწის ნაკვეთი სამომავლოდ და ამ პირობების შესაბამისად გაკეთდეს არქიტექტურული პროექტი. ამ დროს მოხდება დამატებით წარდგენა ინფორმაციის ტერიტორიაზე არსებული ხენარგავების შესახებ. მაგალითისთვის, მეორე სტადიაზე, როდესაც არქიტექტურული პროექტის შეთანხმებაზე შემოვა განაცხადი, ასევე მოხდება გადაგზავნა დოკუმენტაციის შესაბამის სამსახურთან და ახლა ამ ეტაპზე უნდა, ასე ვთქვათ, გამწვანების სამსახური დარწმუნდება, რამდენად მის მიერ განსაზღვრული პირობა არის შესრულებული, როდესაც არქიტექტურული პროექტი არის უკვე, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი. აი, ესე ტიპის ჩართულობას გულისხმობთ მშენებლობის ნებართვის გაცემის პროცესში და ეს არ აისახება ადმინისტრაციული პროცედურის ვადის გაწელვაში. სავარაუდოდ არსებულ სტრუქტურას უნდა შეეშალა ხელი მერიის არქიტექტურის სამსახურისთვის სამშენებლო ნებართვების გაცემის დროს ეკოლოგიური პირობები გაითვალისწინებინა, თუმცა როგორც სამსახურის უფროსი ამბობს, ახლა ეს ერთი ფანჯრის პრინციპით მოხდება და ნებართვის აღების მსურველს მერიის მრავალ სამსახურთან მიმართვა აღარ მოუწევს. ჯერ ისევ რეორგანიზაციის პროცესია და შედეგებს აუცილებლად მოვიკითხავთ, მანამდე კი უკვე დასრულებული სამშენებლო ობიექტების სტატისტიკა ვნახოთ. 2017 წელს თბილისში
დასრულებულ მშენებლობებს შორის ყველაზე მეტი საცხოვრებელი კორპუსებია. ამ ჩამონათვალს მოყვება სამრეწველო და სავაჭრო ობიექტები, სასტუმროები, კაფე, ბარები და რესტორნები, ჯანდაცვის ობიექტები და სპორტული კომპლექსები. რაც შეეხება რეგიონებს, აქაც იგივე მდგომარეობაა, მხოლოდ იმ განსხვავებით, რომ დასრულებული მშენებლობების ხუთეულში სასოფლო სამეურნეო ტიპის ობიექტებიც არის. საერთო ჯამში ბოლო 5 წლის სტატისტიკას თუ გადავხედავთ, ყველაზე მეტი ობიექტი 2013 წელს შევიდა ექსპლუატაციაში, ყველაზე მეტი სამშენებლო ნებართვა კი 2016 წელს გაიცა. ბექა. მადლობა დათოს. ამ წუთებში ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს წევრთა შეკრება მიმდინარეობს, რომელსაც 50-მდე ბიზნეს სექტორის წარმომადგენელი ესწრება. წინასწარ ინფორმაციით შეხვედრაზე უცხოური კომპანიების მიერ საქართველოში საქმიანობის დაწყების და გაფართოების გზებს განიხილავენ, ასევე ქართული კომპანიების პერსპექტივებს უცხოური ბაზრების მიმართულებით. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალური მდივანი ზვია ჭუმბურიძე სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება და ვისაუბრებთ შეხვედრის დეტალებზე და ასევე იმ გზებზე, რომლებიც დაისახება ამ შეხვედრის ფარგლებში. განვაგრძობთ ეთერს. მედიკამენტები ლარის გაუფასურების პროპორციულად გაზვირდა. ამის შესახებ ინფორმაციას ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია ადასტურებს. მომხმარებლებისთვის მედიკამენტებზე ფასების მატება ყველაზე საგრძნობი გასული წლის ბოლოდან გახდა, როგორც ისინი BMG-სთან აღნიშნავდნენ. ზოგიერთ მედიკამენტზე ფასი 2-დან 7 ლარამდე სხვაობით გაიზარდა. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ირინა ჭელიძე ამბობს, რომ საქართველოში მედიკამენტების 90% იმპორტირებულია. შესაბამისად, ლარის როგორც დოლართან, ისე ევროსთან მიმართებაში გაუფასურება პირდაპირ აისახა წამლის ფასზე. საქართველოში 90% არის ევროპიდან და ამერიკის ქვეყნებიდან და სხვა ქვეყნებიდან იმპორტირებული მედიკამენტები, რაც თავისთავად მიბმულია ლარის კურსზე. შაშან ყიდულობდა 1 ევროთ მედიკამენტს, რომელიც იყო 2 და 20, თუ ლარზე ვიანგარიშებთ, დღეს უკვე ეს გახდა 3 და რაღაც, ხომ? თავისთავად ეხლა და ალბათ ვის აქვს შესაძლებლობა იმისი, რომ დაუშვათ ეს სხვაობა დაფაროს. 20-25%-ით მოხდა, ხო? მინიმალურად კურსის ცვლილება ასევე იქნება სასახული. ნაციონალური მოძრაობა საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში ცვლილებების შეტანას ითხოვს. კერძოდ პრემიერ-მინისტრი იყოს ვალდებული წელიწადში ორჯერ საგაზაფხულო და საშემოდგომო სესიებზე სხდომების პირველი კვირაში წარადგინოს ანგარიში. დღევანდელი რედაქციის საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვალდებულია პარლამენტს წელიწადში ერთხელ საშემოდგომო სესიის პლენარული სხდომების პირველი კვირაში წარადგინოს ანგარიში სამთავრობო პროგრამის შესრულების მიმდინარეობის შესახებ. ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე რომან გოცირიძე ჩაგვაყენებს საქმის კურსში. შუადღემ შტოის ბატონო რომან, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისათვის. ცვლილებების მიზანი და არსი რა არის? ერთხელ წარდგენის ვალდებულება პრემიერ-მინისტრს აქვს. რა შეცვლის, ასე ვთქვათ, ის რომ დაემატება საშემოდგომო სესიას საგაზაფხულო სესიაზე გამოსვლის ვალდებულება. მოგესალმებით. სამწუხაროდ დღევანდელი კანონით, ანუ რეგლამენტით პრემიერ-მინისტრი არ არის ვალდებული პარლამენტში მოვიდეს. ეს არის ძალიან ესეთი კურიოზული შემთხვევა და ალბათ იშვიათი გამონაკლისი და საქართველოს არის ერთადერთი ლამის ქვეყანა, სადაც მთავრობის პასუხისმგებლობა პარლამენტის წინაშე არის მინიმალური. პარლამენტი ვერ ანხორციელებს თავის საზედამხედველო ფუნქციებს, მინისტრები არ მოდიან, სრული იგნორირება ხდება პარლამენტის სურვილისა. არა მარტო ოპოზიციის, როდესაც ფრაქციებში ვიბარებდა არ მოდიან, არამედ არც უმრავლესობას, ასე ვთქვათ, ცემენ პატივს და საპარლამენტო კონტროლი ხელისუფლებაზე არის ფაქტობრივად ჩაშლილი. ბატონო, დღევანდელი კანონის რედაქციით 205 მუხლით ვალდებულია, რომ ერთხელ მოვიდეს. თუ არ ვწდები, ერთხელ მოსვლის ვალდებულება აქვს. სამწუხაროდ არ არის, ეს არის ჩანაწერი არის ბუნდოვანი და მთავრობა ამას განმარტავს თითქოს და პრემიერ-მინისტრის მოსვლა არ იყო ვალდებული და საკმარისია რომ მან წარმოადგინოს წერილობითი ფორმით სწორედ საშემოდგომო სესიის პირველივე კვირას მთავრობის მიერ გაწეული ანგარიშის შესახებ რაღაც დოკუმენტი. თუმცა, როდესაც რეგლამენტში არის მითითებული, რომ საშემოდგომო სესიის პირველი როსტომაზე უნდა იქნას მთავრობის მუშაობა შეფასებული და უნდა წარმოდგეს, ამ შემთხვევაში ეს წარმოდგენას მათ ისინი განმარტავენ როგორც ქაღალდის წარმოდგენას, თუ შეიძლება ასე ვთქვათ და არა ადამიანის ასე ვთქვათ ფიზიკურად მოსვლას. ამიტომ ჩვენ გვინდა შევიტანოთ ცვლილებები და გავხადოთ როგორც სავალდებულო ნორმა, ისე როგორც ნებისმიერი ევროპის საპარლამენტო ქვეყნებშია, რომ პრეზიდენტი რაც შეიძლება ხშირად უნდა მოვიდეს. იმიტომ რომ საქართველოს არა მარტო პრეზიდენტი, არამედ მინისტრებიც უნდათ
უკაცრავად პრემიერი, ვინაიდან საქართველოს არის ეხლა ნახევარად საპარლამენტო რესპუბლიკა, ფაქტობრივად მთავარი როლი აღმასრულებელ ხელისუფლებასა აქვს და პრემიერ-მინისტრს, ხოლო უკვე ახალი კონსტიტუციის ამოქმედებიდან საქართველოს გადადის წმინდა საპარლამენტო რესპუბლიკაზე და პარლამენტის მიერ მთავრობაზე კონტროლი უნდა იყოს უფრო მკაცრი. მაგალითად, მოგიყვანთ ერთ მაგალითს, ესტონეთში მთავრობა, მათ შორის პრემიერ-მინისტრი ვალდებულია ყოველ 4 შაბათს 1 საათის განმავლობაში გამოცხადდეს პარლამენტში და გასცეს შეკითხვებზე პასუხი. ყოველ 4 შაბათს სასესიო კვირის ყოველ 4 შაბათს და თუ რაღაც გამონაკლისი არსებობს და თუ ვერ მოდის, მაშინ ეს უნდა ეცნობს არა პარლამენტს, არამედ პრეზიდენტს. და ამ სიტუაციაში როგორც მედიატორი ქვეყნის პრეზიდენტის არის ჩარეული. ბატონ რომან, ასევე რეგლამენტის მიხედვით პარლამენტს უფლება აქვს, რომ პრემიერ-მინისტრს მოთხოვს სამთავრობო პროგრამის შესრულების მიმდინარეობის ანგარიში წარდგენა, რიგარეშე, ასე ვთქვათ, რიგარეშე წარდგენა, გარდა იმისა, რომ ვთქვათ, ის უნდა წარდგენოს ეს ერთხელ საშემოდგომო სესიაზე. გამოუყენებია თუ არა, თუ გახსენდება თქვენ პარლამენტს აღნიშნული რეგლამენტ გათვალისწინებული არაზრუს არა. და კონტროლის, ასე ვთქვათ, ზედამხედველობის კონტროლის განხორციელების ეფექტურობისთვის საკმარისია თუ არა, ვთქვათ, ის ცვლილებები, რომელსაც თქვენ აანონსებთ ახლა, რომ ორჯერ წარადგინოს, ვთქვათ, ანგარიში პრემიერ-მინისტრმა და რა ფორმით შეიძლება, ასე ვთქვათ, ეს კონტროლი გახდეს უფრო ეფექტური, ხომ არ ფიქრობთ, რომ მთავრობის ეკონომიკურმა გუნდმა, მაგალითად მოიყვანეთ თქვენ ესტონეთის, შეუძლია, რომ მათ უფრო ხშირად, მაგალითად, კვარტალში ერთხელ მოახერხონ პარლამენტში მისვლა და ანგარიშის წარდგენა. რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი, ამ შემთხვევაში ჩვენ ჩავასწორებთ, უფრო ნაცვლად დავწერთ, რომ პრემიერ-მინისტრი თავად უნდა გამოცხადდეს ფიზიკურად და რაღაც ქაღალდი გამოაგზავნოს. სულად არის მოშლილი ეს საპარლამენტო კონტროლის მექანიზმები და ბუნებრივია, რომ შესამუშავებელია ახალი და დახვეწილი რეგლამენტი, სადაც ვერც მინისტრი გაბედავს უარის თქმას და არა თუ უარის თქმა, მინისტრის მოსვლა პარლამენტში არ უნდა იყოს დამოკიდებული რომელიმე ფრაქციის მიმართვასთან დაკავშირებული ამ მხოლოდ ასე ვთქვათ, ან უმრავლესობის ან რაღაც ექსტრემალურ ვითარებაში მის მოსვლასთან. ეს უნდა იყოს გაწერილი აუცილებელი როგორც პროცედურა. და ჩვენ პირველი ასე ვთქვათ, ნაბიჯი იქნება ის, რომ პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრის ფუნქცია ორჯერ მაინც უნდა გამოცხადდეს პარლამენტში და დღევანდელი რეგლამენტით შეიძლება ისე ჩაიაროს ამ 5 თუ კიდევ მეორე 5 წელიწადმა, რომ პრემიერ-მინისტრი საერთოდ არ მოვიდეს პარლამენტში. ჩვენ ვხედავთ, რომ პრემიერი გამოჩნდება ხანდახან, მაგრამ ეს იყო კონსტიტუციური, ასე ვთქვათ, ვალდებულება იმ შემთხვევაში, თუ ექნებოდა აუცილებელი მთავრობისთვის დროების გამოცხადება. ანუ თუ კი 5 მინისტრი შეიძლებოდა, მაშინ პრემიერ-მინისტრი ვალდებული იყო თავის მთავრობასთან ერთად პარლამენტში მოსულიყო. ეხლა ახალი კონსტიტუცია ესეც კი გაუქმებულია. ეს ნორმა, ამიტომ შესანიშნავია ძალიან მკაცრი ახალი კანონმდებლობა. მაგალითად იგი ევროპის ზოგიერთ ქვეყანაში თუნდაც იგივე ესტონეთში თუ კი ცვლილება კანონში ეხება გადასახადებს, ეს საგადასახადო ცვლილებები უნდა წარმოადგინოს პრემიერ-მინისტრმა. და ჩვენთან მინისტრის არ მოდის, პრემიერ-მინისტრი არ მოდის, მინისტრის მოადგილე საპარლამენტო მდივანი აკეთებს სამინისტროს და ამის გაკეთება, ამის ასე ვთქვათ, ბატონო, შიდა ასე ვთქვათ კონსულტაციები თუ კონდეთ პარლამენტში თუნდაც უმრავლესობაში რა განწყობა ამასთან დაკავშირებით, ფიქრობენ თუ რომ უმრავლესობის ნაწილი მაინც რომ პრემიერი უნდა ესწრებოდეს, ხსნიდეს საგაზაფხულო საშემოდგომო სესიებს თავისი ანგარიშით. ოსამ მთელი ასე თუ პომპეზურობით იყო განცხადებული, რომ ახალი კონსტიტუცია ეს არის წმინდა ასე ვთქვათ საპარლამენტო რესპუბლიკაზე გადასვლა და თუ მას არ მოყვა შემდგომი ნაბიჯები და თუ მინისტრები არ იქნა გაკონტროლებული პარლამენტის მხრიდან, ფაქტობრივად მაშინ გამოდის, რომ ისევე სპარატინა ქაღალდი იქნება და ალბათ უმრავლესობამ უნდა შეიგნოს ეს. ჩვენ წარმოვადგენთ ინიციატივა დარეგისტრირდა და დაიწყება ჯერ საკომიტეტო განხილვები, შემდეგ იქნება პლენარული განხილვა და ვნახავთ თუ როგორ მიიღებენ ამ დოკუმენტს. ეს არის მინიმალური ცვლილება, ეს არის ელემენტარული ცვლილება, რომ კეთილი იქნებოდა და ორჯერ მაინც დაგვენახოს მთავრობის მეთაური პარლამენტში. თუ ამასაც არ დაუჭერენ მხარ, მაშინ ახალი კონსტიტუცია როდესაც ამოქმედდება, ამ შემთხვევაში რა გადაწყვეტილებას მიიღებენ. ბატონ რომან, კონსტიტუციაში იყო 59 და ამას არ წყვეტს. ამას არ წყვეტს, მოდით ასე ხეშად ვთქვათ. ამას არ წყვეტს პარლამენტი. პარლამენტში არ აღებულობენ გადაწყვეტილებას. გადაწყვეტილება მიიღება სხვაგან და ეს არის არაფორმალური მმართველობის ყველაზე მახინჯი და ნეგატიური შედეგი. ის რომ შესაძლებელია რომელიმე დეპუტატს დაელაპარაკო და მას მოსწონდეს ეს თუ ის კანონპროექტი
მაგრამ სიამოვნებაში გადაწყვეტილებას ღებულობს მისნაცვლად სხვა, როგორც მოხდა საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით. არავის არ მოსწონს ეს კანონი, გადაინტერესებს მთელი მედია სექტორი, არასამთავრობო სექტორი, ყველა პარტია საქართველოში არ გამოჩნდა ადამიანი, ვისაც მოსწონს სრულიად მაუწყებლის კანონში, მაგრამ მაინც აგერ გაიტანეს და პრეზიდენტმა უკვე ვეტო გამოიყენა. არ მოწონს ეს კანონი. საზოგადოებრივ რომ არ გადავიდეთ სხვა თემას, საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით იგივე პარლამენტის უმრავლესობაშიც აზრსა სხვადასხვაობა იყო და საფინანსო საბიუჯეტო დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა არც დაუჭირა პრინციპში მხარი ამ კანონ პროექტს, ასე რომ იქაც იყო გარკვეული შენიშვნა უმრავლესობის მხრიდან. ბატონ რომან, კონსტიტუციის 59 მუხში წერია, მინდა რომ დავაზუსტოთ, ვციტირებ, მთავრობის წევრი და პარლამენტის მიერ არჩეული დანიშნული ან დამტკიცებული თანამდებობის პირი უფლებამოსილია მოთხოვნის შემთხვევაში ვალდებული რომ დაესწროს პარლამენტის და მისი კომიტეტის და კომისიის ხდომებს. ანუ ეს ახალი რედაქციით აღარ არის კონსტიტუციაში ეს ჩანაწერი? არა, ეს არის რა თქმა უნდა, მაგრამ აქ საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ მთავრობისათვის დობის გამოცხადება არაა საჭირო, თუ კი 5 მინისტრი შეიცვლება. ანუ აი ამ კუთხით, ასე ვთქვათ, ავტომატური ვალდებულება პარლამენტში გამოცხადების მთელი მთავრობის შემადგენლობის, მათ შორის პრემიერ-მინისტრის არ არის ახალი კონსტიტუციით. რასაც თქვენ ახლა კითხულობთ, ეს დღესაც არის, მაგრამ ამას არავინ არ უსმენს. ისევე როგორც ძალიან მკაცრად არის განსაზღვრული, მათ შორის სანქციები არის დაწესებული იმასთან დაკავშირებით, რომ ფრაქციას აქვს უფლება რომ დაიბაროს მინისტრი. არ ყოფილა შემთხვევა, რომ რომელიმე ფრაქციის დაბადებაზე რომელიმე მინისტრი მოსულიყოს და ეს არ არის ასე ვთქვათ უპატივცემლობა მხოლოდ ჩვენი ან სხვა ოპოზიციური ფრაქციების. ელემენტარულად მთავრობა პატივს არ ასცემს პარლამენტს. პარლამენტს არ აქვს ძალა. პარლამენტი არის მთავრობის ასე ვთქვათ განყოფილება. ეს არის სამწუხარო სურათი და თუ პარლამენტს უნდა რომ კონდეს რეპუტაცია უმრავლესობას, მაშინ კეთილი უნდა ინებოს და შეასრულოს მისი კონსტიტუციური უფლება. მთავრობა არის ხალხის პარლამენტია ხალხის წარმომადგენელი და არა მთავრობა. მთავრობა პარლამენტის მიერ დანიშნული ორგანოა და შეიძლება ხვალდაზე შეიცვალოს. დიდი მადლობა. რომან კოციძე იყო საქმის კურსის სტუმარი, ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. ვემშვიდობებით მას და განვაგრძობთ საქმის კურსს ბაზარზე მიკროსაფინანსო ორგანიზაციების გაერთიანება მოსალოდნელი მიზეზი მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის მინიმალური საწესდებო კაპიტალის მოთხოვნის ზრდა. მიუხედავად იმისა, რომ ეროვნულმა ბანკმა წინააღმდეგობრივი გადაწყვეტილება მიიღო, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ კერძო სექტორს დამატებითი კაპიტალის მობილიზებისთვის დრო საკმარისი აქვს. არჩილ ბაკურაძე არ გამორიცხავს, რომ კულუარებში უკვე დაწყებულია მისვების გაერთიანების შესახებ საუბარი, რაც ეკონომიკური ანალიზის მიხედვით სრულიად მოსალოდნელია. მინიმალური კაპიტალის მოთხოვნა 250,000 ლარიდან 9 მილიონ ლარამდე გაიზარდა. მომავალი წლიდან კი არასაბანკო საფინანსო ინსტიტუტებისთვის მინიმალური საწესდებო კაპიტალის მოთხოვნა 1 მილიონი ლარი იქნება. ცოტა წინააღმდეგობრივი გადაწყვეტილება იყო, მაგრამ იმ მოთამაშეებსაც სურთ საქმიანობა აქ დრო რომ მოახდინონ დამატებითი კაპიტალის მობილიზება ან შესაძლოა ვიხილოთ სექტორში გარკვეული კონსოლიდაციის პროცესი, შეიძლება მცირე მოთამაშეები ერთმანეთს შეერწყან ან გახდნენ უფრო დიდი მოთამაშეების ნაწილი, რაც პრინციპში არ შეზღუდავს კონკურენციას, ეკონომიკური ანალიზით რაღაც კონსოლიდაციის პროცესი უნდა დაიწყოს, როგორც ამ შემთხვევაში მიკროსაფინანსო სექტორში, ასევე ბანკებში, როგორც ისეთ ბანკებსაც ეძებათ საწესდებო კაპიტალის მოთხოვნები. რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში გებრუნდებით საინტერესო თემებით და სტუმრებით. დროებით. დაბრუნდით ტელეპიროლის და რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის პირდაპირ ეთერში. ამ წუთებში, როგორც უკვე დავაანონსე, ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს წევრთა შეკრება მიმდინარეობს, რომელსაც 50-მდე ბიზნეს სექტორის წარმომადგენელი ესწრება. წინასწარი ინფორმაციით შეხვედრაზე უცხოური კომპანიების მიერ საქართველოში საქმიანობის დაწყების და გაფართოების გზებს განიხილავენ, ასევე ქართული კომპანიების პერსპექტივებს უცხოური ბაზრების მიმართულებით ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალური მდივანი ზვია ჭუმბურიძე გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელმაც, როგორც ვიცი, ორგანიზაციის საქმიანობის გასულ წელს აჯამებს და ბიზნეს საბჭოს ახალ სამოქმედო გეგმასაც წარადგენს დღევანდელ შეხვედრაზე. შუადღემ შტოვის ბატონო ზვიად მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მანამ სანამ 2017 წლის შეჯამებაზე მკითხავდეთ სამომავლო გეგმებზე, ჩვენს ერთ-ერთ ეთერში თქვენ განაცხადეთ, რომ სხვადასხვა ქვეყნების, სხვადასხვა კომპანიებთან აპირებდით მუშაობას, რომელთაც შეეძლებათ, რომ საწარმოების შექმნა და გადმოიტანონ საქართველოში, რათა გამოიყენონ ის სავაჭრო საშუალებები, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს. პირველ რიგში ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი, ეს მიმზიდველი იქნება ინვესტორებისთვის. ამაზე იქნება თუ არა დღევანდელ შეხვედრაზე საუბარი.
რა თქმა უნდა, ბექა მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ყურადღებას იჩენთ ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს აქტივობებისადმი. დღევანდელი შეხვედრა იქნება საკმაოდ ისეთი ფართო სპექტრით, როგორც თქვენ ახსენეთ 2017 წლის განვლილი, რაც განვიარეთ თქვა ის საკითხები, მნიშვნელოვანი და სამომავლო გეგმები და რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა, ისევ და ისევ კომპანიების, უცხოური კომპანიების მოზიდვა საქართველოში. ეს არის ყველაზე დიდი, მე ვიტყოდი, ჩვენთვის მნიშვნელოვანი და დიდი საქმე, ვინაიდან დღეს როგორც არასდროს ქვეყანას ჭირდება უცხოური ინვესტიციები. ამ შემთხვევაში საუბარია საშუალო ზომის ინვესტიციებზე, საშუალო ზომის კომპანიებზე, რომელთაც სურთ დაწყება საქართველოში აქტივობის და ჩვენ ამისთვის მზათა ვართ. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე მიმართულება, სწორედ აი ამ თემის გასაუმჯობესებლად, რომ დაინტერესდეს უცხოური ინვესტორი. ერთი დამატებითი შეიძლება ითქვას ატრიბუტი შეიძინა ბიზნეს საბჭომ, ჩვენ შეგვიძლია ესეთ ეგრეთ წოდებული guidelines კი მივცეთ უცხოელ ინვესტორს, საშუალო ზომის კომპანიას, ვისაც დაწყება უნდა საზღვარგარეთიდან ჩამოიტანოს ინვესტიცია და იმუშაოს საქართველოში, ჩვენ შეგვიძლია მივცეთ ინფორმაცია, ჩვენ შეგვიძლია მივცეთ თუ როგორ უნდა გაკეთდეს, თქვა რიგი საკითხები, საორგანიზაციო და თქვენ იცით რომ რეალურად ჩვენთან ბიზნესის დაწყება ადვილი არის, რეგისტრაცია ნამდვილად ადვილია, მაგრამ რიგი საკითხები, რომელიც საინტერესებს ბიზნესს, უცხოურ ბიზნესს, ჩვენ მზათა ვართ ეს მივაწოდოთ. ბატონ ზიად, 2017 წლის გამორჩეული, ასე ვთქვათ, მიღწევები მინდა რომ ახსენოთ რამდენიმე მათგანი, იქნა გამოდიოდა დროში შეზღუდულები ვართ, მაინც გამორჩეული აიყო 2017 წელს და 2018-ში გამოწვევებად მთავარი რა გრჩება, როდესაც ბიზნეს ჩვენ ვესაუბრებით, ის მთავარ გამოწვევად ინვესტიციების კუთხითაც, მათ შორის პირველ რიგში ასახელებენ სასამართლო სისტემას. როდესაც თქვენ ესაუბრებით ბიზნესს, მაშინ რას ეუბნებით ამ მიმართულებით? ბატონო, იცით რა არის გამორჩეული იყო, მე ვფიქრობდი მაგალითად ფინეთ საქართველოს ბიზნეს ფორუმი, რომელიც თბილისში ჩატარდა ჩვენი საბჭოს ეგიდით. დღეს სხვათა შორის მოწვეული ყავს ფინეთ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის დამფუძნებელი, წარმოშობით ფინელი მოქალაქე, რომელმაც სწორედ ეს ასოციაცია დააფუძნა და ეს არის შედეგი იმისა, რაც ჩვენ ჩავატარეთ თბილისში, ანუ ფინეთ საქართველოს ბიზნეს ფორუმი. გვთავაზობენ ფინელები ჰელსინკში ჩატარდეს მაისში, ორჯერადი ესეთი შეიძლება ითქვას, მცირე ზომის შეხვედრები იქნება მაისში და შემოდგომაზე მიმდინარე წლის და რამოდენიმე სექტორი, ქართული ამ შემთხვევაში ქართული ბიზნესიდან რამოდენიმე კომპანია იქნება შერჩეული და გაგზავნილი ფინეთში. ერთ-ერთი განსხვავებული ისეთი მე ვიტყოდი მნიშვნელოვანი საკითხი 2017-ში იყო ენერგოკომისიის დაფუძნება, რომელიც ჩვენმა საბჭომ სადღაც ეს იყო დაახლოებით 3 თვიანი შრომის მერე დეკემბერში დავაფუძნეთ ოფიციალურად, უკვე ამ საბჭოს დაახლოებით 25 ენერგოკომპანია ყავს გაწევრიანებული და ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება, ვინაიდან ეს კომპანიები თვითონ გვთავაზობენ პროექტებს, რიგ პროექტებს, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია. ასე რომ ენერგოკომისიის დაფუძნება 2017 წლის მე ვიტყოდი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევები 2018 წელს და სასამართლო სისტემა. არის თუ არა ეს ყველაზე ასე ვთქვათ პრობლემური დღეს ბიზნესისთვის და ინვესტორებისთვის, ვინც ფიქრობენ, გეგმავენ ან მომავალში, ასე ვთქვათ, თქვენ გეგმავთ მათთან საუბარს ინვესტიციებზე. გეთანხმებით, რომ ეს გამოწვევა არის, მაგრამ ამ გამოწვევაზე ჩვენი საბჭო უკვე რამოდენიმე წელია მუშაობს. პირველი შემთხვევა არ იყო, როდესაც სასამართლოს წარმომადგენლები, მოსამართლეები შეხვდნენ, ეს იყო ზუსტად 1 წლის წინ შეხვდნენ ბიზნესის წარმომადგენლებს, ეს იყო ცოტა ისეთი მცირე მასშტაბით, მცირე ფორმატით და მიმდინარე წლის 6 მარს დაგეგმილი გვაქვს საკმაოდ დიდი კონფერენცია, სადაც დაახლოებით 45-მდე მოსამართლე მიიღებს მონაწილეობას, როგორც უზენაესი, სააპელაციო, საქალაქო სასამართლოს წარმომადგენლები და დაახლოებით 80-მდე კომპანია. ჩვენი მიზანი იცით რა არის, ბექა, რომ არ იყოს რაღაც იქ კონკრეტული кейსების გარჩევა, საქმეების და თქვათ დაპირისპირება. პირიქით, უნდა იყოს ნდობის მომენტი, უნდა გაჩნდეს, ვინაიდან ბიზნეს ჭირდება აბსოლუტურად ესეთი მე მიტყოდი, მკვეთრად გამოკვეთილი დაცვა, ვინაიდან თუ კი რომელიმე ბიზნეს კომპანია სასამართლოს დავის დროს, თქვათ იგივე ვადის ხანგრძლივობის გაჭიმვის გამო დაზარალდება არა მარტო ის ბიზნეს კომპანია, ზარალდება ქვეყანა, ზარალდებით ჩვენ, ზარალდებიან ის მოსამართლეების, ვინც ხელფასს იღებენ ბიუჯეტიდან და ზარალდება ზოგადად საქართველოს მოქალაქე. აქედან გამომდინარე, ჩვენი მიზანი ის არის, რომ ვკითხოთ ბიზნესს, რა ჭირდება, რომ მათი საქმიანობა იყოს გამართული. ასე რომ მოსამართლეები ამაზე წამოვიდნენ, მე მუდმივი ურთიერთობა გვაქვს უზენაესთან, ამ კონფერენციას ყურადღებს ქალბატონი მზიათოდუა და პირდაპირ გეტყვით, რომ ძალიან
დადებითი იმპულსებია მათი მხრიდან და ჩვენი მხრიდანაც. ეს არ არის სადაო რაღაც ისეთი შეკრება, სადაც მხოლოდ დავაზე იქნება საუბარი, არა. როგორ გავაკეთოთ ისე, რომ ბიზნეს კონდეს ხელშეწყობა. ეს არის ჩვენთვის ყველაზე მთავარი. ვინაიდან წარმოიდგინეთ თქვენ საქმე, რომელიც 2 წელიწადი ან მეტი ვადაში არის გაჭიმული, რა თქმა უნდა, ის ბიზნესი ზიანდება. ჯერ ერთი ყველაფერს თავი დავანებოთ, ის არის ფსიქოლოგიური წნეხი, რომელიც შენ ელოდები გადაწყვეტილებას და ამას წლების მანძილზე ვერ იღებ. თან ეს სისტემა არ არის მხოლოდ ერთი კონკრეტული ბიზნეს კომპანიის პრობლემა, როგორც თქვენ ახსენეთ, ეს სისტემა არის ზოგადად მთელი ქვეყნის პრობლემა, როცა მარტო ერთ კომპანიას არ ეხება. ანუ ესეთი ლოკალური არ არის, მთლიანად პრობლემატურია შეფასების კუთხე. ბექა ერთს დავამატებ თუ შეიძლება. დიახ, დავამატეთ და დავასრულეთ. ბექა ერთს დავამატებ თუ შეიძლება. რა თქმა უნდა, ეს სისტემურია, ვინაიდან 278 მოსამართლეა ქვეყნის მასშტაბით და უნდა იყოს 800 მოსამართლე, რომ ნორმალურად მინდიოდეს პროცესი, სასამართლო პროცესების განხილვა. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რამხელა დეფიციტი გვაქვს თუნდაც მოსამართლეთა რაოდენობაში. იგივე ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. ბევრი საკითხი არის მოსაგვარებელი, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი განწყობაა ამ შემთხვევაში ბიზნესის მხრიდან და სასამართლო ხელისუფლების მხრიდან, რომ ჩვენ ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ბევრ რაღაცას გამოვასწორებ და ამ საკითხებს მოვაგვარებ. დიდი მადლობა. წარმატებები ზია ჭუმბურიძე იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის და დევნილთა დახმარების პროგრამის ფარგლებში 1000-მდე ოჯახი დაფინანსდა საგრანტო პროგრამა ეკონომიკური შესაძლებლობების თანაბარი ხელმისაწვდომობა დევნილებისთვის ევროკავშირის დაფინანსებით გაერო სურსათის და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციისა და დევნილთა საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს მიერ განხორციელდა პროგრამა მიზნად ისახავდა უკიდურესად მოწყვლადი კატეგორიის დევნილების სოციალურ-ეკონომიკურ დახმარებას რუსუდან ასათიანი მიგრაციისა და რეპატრიაციის სამმართველოს უფროსი გვერდება პირდაპირ ეთერში შუადღემშტობის გალბატონ რუსუდან მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისათვის. პროგრამის დეტალები რომ გითხრათ, ძირითადად რა სახის თუთ განაცხადები იქნა მიღებული, ვინ მიიღო დაფინანსება და სულ რამდენი იყო ჯამში ეს დაფინანსება. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და თემის დაინტერესებისთვის. უბრალოდ დავაზუსტებ მე გესაუბრებით მსგავს პროგრამაზე, რომელიც საქართველოში დაბრუნებულ მიგრანტებს თავაზობს საინტეგრაციო დახმარებას, რომელშიც ასევე დევნილებიც მოიაზრებიან და არ არის ამ მხრივ შეზღუდვა დევნილი უნდა იყოს თუ არა. ცოტა პრეისტორიით დავიწყებ, საიდან დაიწყო ზოგადად ამ პროგრამაზე ფიქრი 2011 წლიდან, როცა საქართველოს და ევროკავშირის შორის რეადმისიის ხელშეკრულება გაფორმდა, ამის კვალდაკვალ ევროკავშირის დაფინანსებული პროექტების განხორციელება დაიწყო სამინისტროსთან მჭიდრო თანამშრომლობით და უკვე ამ დაგროვილი გამოცდილების შემდეგ, რომელსაც მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციასთან ერთად ვიღებდით, უკვე 2015 წლიდან სახელმწიფომ დაიწყო დაბრუნებულ საქართველოს მოქალაქეებზე ზრუნვა და 400,000 ლარი გამოიყო 2015 წლის სახელმწიფო ბიუჯეტიდან. რომ განვიხილოთ დახმარება, რომელიც დახმარება მოიცავს რამდენიმე სახის სერვისს, ესეც გამოცდილების საფუძველზე ამ ჯგუფისათვის ყველაზე მეტად შესაფერისი სერვისი რა იქნებოდა. საბიზნეს ჯგუფის სპეციფიკიდან გვაქვს სამედიცინო დახმარება, რომელიც გადაუდებელი სახის დახმარებას გულისხმობს და ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ ფსიქოსოციალური დახმარების კომპონენტი გვაქვს გათვალისწინებული, ესეც სამიზნეს ჯგუფის სპეციფიკიდან და მათი, ასე ვთქვათ, ემიგრაციული გამოცდილებიდან. ჩამოსვლის შემდგომ ასევე ვეხმარებით პროფესიული მომზადება გადამზადების ხელშეწყობაში, შეიძლება საზღვარგარეთ მას შეძენილი ქონდეს რაღაც უნარები და შემდგომ აქ სხვა განვითარება სჭირდებოდეს. და ასევე სოციალური სახის პროექტებს უფინანსებთ, რომელიც მათი თვითდასაქმების ხელშეწყობას და შემოსავლის წყაროს გაჩენას ემსახურება და ასევე თუ გადაუდებელი საჭიროება არის მათ განვითარებას. როგორია ასე ვთქვათ თავად ბენეფიციარების მომართვიანობა და ჩართულობა არის თუ არა ეს წლების განმავლობაში მზარდი და აქვს თუ არა პროგრამას ასე ვთქვათ გარკვეული ზღვრები, ზევითაც დახმარების გაწევა არ შეუძლია თუ ეს იქნება დამოკიდებული ვთქვათ მომართვიანობის ზრდა და შესაბამისად გაიზრდება ბიუჯეტი და მოცვა. ბიუჯეტი როგორც იცით ყოველწლიურად გიცდება და ამიტომ ვართ შეზღუდული ამ მხრივ რომ წლის განმავლობაში მომართვიანობის დასთან ერთად ვერ გაიზრდება, მაგრამ ყოველ წლიდან წლამდე ვითვალისწინებთ ამას და ვცდილობთ რომ უფრო მეტი დახმარება შევთავაზოთ. დინამიკა როგორია იზრდება ეს 2015 წლიდან
ჩვენი დახმარება 1000-მდე ბენეფიციარმა მოგმართა და ჩვენი დახმარების სერვისით ისარგებლა 400-ზე მეტმა ბენეფიციარმა, ზოგმა ორი სახის დახმარებაც მიიღო. შესაბამისი თანხები გვაქვს გამოყოფილი თითოეული სახის სერვისისთვის, მაგალითად სამედიცინო დახმარებაზე 1000 ლარის ოდენობით, პროფესიული მომზადება გადამზადებაზე შესაბამისად, სოციალურ პროექტებზე, რომლებისთვის დასაქმებასა შემოსავლის სკოლის გაჩენას ემსახურება 4000 ლარის ოდენობით. ძირითადად რომელ კომპონენტზეა ამ კაბლონსთან მოთხოვნა? რომელ კომპონენტზეა მოთხოვნა? ეს არის სამედიცინო კუთხით, გადამზადების კუთხით თუ სოციალური პროექტები? ყველაზე მეტად მე მგონი არ გაგიკვირდებათ, რომ სოციალურ პროექტებზე, იმიტომ რომ დასაქმება, რადგან პრობლემა არის მათთვის დაბრუნების შემდგომ სამედიცინოც ისიც ალბათ უფრო ქვეყნების მიხედვით არის განსხვავება, რასაც ჩვენ უკვე ვატყობთ საბერძნეთიდან დაბრუნებულებისთვის, უფრო მეტად სამედიცინო არის ხშირ შემთხვევაში ქალბატონებისთვის საჭირო. ასევე პროფესიული მომზადება გადამზადება, რომელიც ხშირად ბმაში არის სოციალურ პროექტებთან. მაგალითად, ჭირდებათ გადამზადება რაღაც პროფესიაში და შემდგომ ჩვენ ხელსაწყოებს ვყიდულობთ შესაბამისად წამოიწყონ საქმიანობა. გასაგებია, დიდი მადლობა. რუსლან ასათიანი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მოწვევისთვის და წარმატებები. საქმის კურსი ერთ-ერთ ქართულ კომპანიაზე მოგიყვებათ, რომელიც გამორჩეულ პროდუქციას აწარმოებს და ექსპორტით ფარავს ქვეყნებს, როგორიცაა გერმანია და ბრიტანეთი, ასევე აფრიკის რეგიონის რამდენიმე ქვეყანა, როგორია ბაზალტ ფაიბერის განვითარების გზა და რა გეგმები აქვს კომპანიას სამომავლოდ. აწარმოებს გენერალური დირექტორი მივერი გუცნაშვილია, საქმის კურსის სტუმარი. შვედეთში ბატონო მივერი, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისათვის. თქვენს კომპანიაზე რომ მოგვიყვეთ დასაწყისში, წარმოების სპექტრი რას მოიცავს? დიდი მადლობა მოწვევისათვის. ბექა, ჩვენი კომპანია აწარმოებს ბაზალტის სხვადასხვა პროდუქტებს. პირველ რიგში ბაზალტი არის ეს ყველა ვიცით ქვა არის, ქვისგან ვაკეთებთ ჩვენ ძაბსგან ვაკეთებთ 7 სახეობის პროდუქტს, რომელიც ძირითადად გამოიყენება მშენებლობაში და კომპოზიტური მასალების წარმოებაში. დაახლოებით რამდენი წელია რაც კომპანია შეიქმნა დაახლოებით 20 წლის წინ, თუმცა ისტორია უფრო გრძელი არის. 90-იანი წლების დასაწყისში ბატონმა გიორგი გოგოლაძემ, ხოლო შემდგომ მისმა შვილმა პაატა გოგოლაძემ დაიწყეს ამ ტექნოლოგიის განვითარება. ეს არის ქართული ტექნოლოგია. დაახლოებით 10 წლის წინ მოხდა ამ ქარხნის განვითარება უკვე გერმანიაში და ახლა მიმდინარეობს არსებული ქარხნის მოდერნიზება საქართველოში. კი ბატონო, რაც შეეხება მის ასე ვთქვათ წარმოების ხაზის გაფართოებას, გასაგებია რომ ბაზალტის ქვისგან გასაგებია ნუ ტექნოლოგია ჩემთვის გასაგებია არ არის როგორ კეთდება, მაგრამ ძაფისგან მზადდება შემდეგ სამშენებლოს ვთქვათ სხვადასხვა მასალები, ანუ როგორ ემატებოდა ასე ვთქვათ ის სამშენებლო მასალები, როგორ საიზოლაციო მასალების გადახვედი თქვენ, რომელიც ასე ვთქვათ გამორჩეულია თავისთვისები. ისტორია პრინციპში დაიწყო იმით, რომ ჯერ ხდებოდა უწყვეტი ძაფის წარმოება, შემდგომ უწყვეტი ძაფის წარმოებიდან დაჭრილი ბოჭკოს, რომელიც გამოიყენება ფიბრობეტონში, ტექსტილების წარმოება, რომელიც პლასტიკებში გამოიყენებოდა, შემდგომ უკვე შაშან-წინ აწარმოეს საქართველოს ფარგლებში ჩვენ დავიწყეთ არმატურის წარმოება. მანამდე ტექსტილების წარმოებიდან გადავედით ეგრეთ წოდებული გეოგრიდების წარმოებაზე, რომელიც ასევე გარემოსა და ბეტონის, ასფალტის არმირებისთვის გამოიყენება. და ეს არის ბოლო პროდუქტი, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ. ეს არის ასე ვთქვათ ლენტები, რომელიც დაახლოებით 5-ჯერ უფრო იაფია ვიდრე კონკურენტული კარბონის პროდუქტები და ეს ცვლის 18 მმ დიამეტრის არმატურას. გასაღების საექსპორტო მიმართულებით რა ძირითადი გასაღების ბაზარი რომელია თქვენ? წინა კვირას მოვაწერეთ ჩვენ ხელშეკრულებას ბრიტანულ კომპანიასთან და ჩვენ 2 წლიანი ექსპორტის ხელშეკრულება არის. იქ მოხდება ქეჩის ექსპორტი. ჩვენ აქტიური ექსპორტი გვაქვს გერმანიაში, უკვე წლებია. მათ შორის ტექნოლოგიის ექსპორტი, ქარხნის ექსპორტი და სხვა ქვეყნებში, ანუ ევროკავშირის სხვა ქვეყნებში. საქართველოში როგორია, ასე ვთქვათ? საქართველოში სურათებიდანაც ნახავდით, რომ ჩვენ ძირითადი კლიენტები არის ეს მაღალი პროფილის პროექტები, გალერეა თბილისი, Axis Towers, Marriott, Batumi, თბილისი მოლი და ასე შემდეგ, ანუ პროექტები არის რამდენიმე. ბევრი პროექტი არის, დიახ. ანუ ეს არის ის პროექტები, სადაც ჩვენი სხვადასხვა პროდუქტები იქნა გამოყენებული. ეს ზოგ შემთხვევაში არის გეოგრიდები, ასე ვთქვათ,
იატაკების არმირებისა, ზოგ შემთხვევაში ეს არის არმატურა, ეს არის ლაფარჟის ქარხანა, ეხლა სურათზე რასაც ხედავთ, კილომეტრი ნახევარი, დაახლოებით წელიწად ნახევარი, ეს არის მერიოდი, სადაც ეს ლენტები იქნება გამოყენებული და გერმანიაში სამხედრო ქარხნის თბოიზოლაცია გაკეთდა, ბერლინის ქუჩებში იქნა გამოყენებული ჩვენი გეოგრიდები ასფალტის ფენებს შორის რეაბილიტაციის. ბატონო, როდესაც თქვათ საუბრობთ ბიზნესზე, რომელიც წლების განმავლობაში ვითარდებოდა და დღეს გარკვეულ დონეს აქვს მიღწეული, საკუთარი განვითარებიდან გამომდინარე, ყოველთვის კითხვა რა ჭირდება თქვენს ბიზნეს კონკრეტულ შემთხვევაში მეტი განვითარების ინვესტიციისთვის, მეტი დასაქმებისთვის, დღეს დასაქმებულთ რაოდენობას ვკითხავთ, რამდენი ადამიანი დასაქმებული თქვენ? დაახლოებით 50 დასაქმებული, 55 და დასაქმებული. ინვესტიციის მოცულობა რა არის ამ წლების განმავლობაში? ინვესტიციის მოცულობა თუ დავითვლით 25 წელს და მეც, მაშინ ეს არის დაახლოებით 10 მილიონი დოლარის მოცულობით. ეს ამაში გულისხმობა როგორც მატერიალური ინვესტიციები, ასევე ის 10-12 მილიონი დოლარი, ასევე ის პროდუქტების განვითარება, რომელიც ასევე მოითხოვს დროს და დროის ინვესტიციას. რა გჭირდებათ მეტი განვითარების? მეტი განვითარებისთვის ჩვენ გვჭირდება რამოდენიმე პირველ რიგში, რა თქმა უნდა, პოზიტივი არის საწარმოო საქართველოს, რომელთაც ჩვენ ვისარგებლეთ და მადლობა მინდა ვთქვა, ძალიან კაი პროგრამა არის, ძალიან შეგვიწვა ხელი ამ პროგრამამ. თუმცა თუ შევხედავთ აი სახელმწიფო შესყიდვების თვალსაზრისით, ნახავთ, რომ ჩვენი კლიენტები ძირითადად კერძო კლიენტები არიან და სახელმწიფო შესყიდვებში ჩვენ ფაქტია რომ ვერ მონაწილეობთ პრაქტიკულად. ანუ არ აქტიურობთ თუ? არა, ჩვენ ძალიან ვაქტიურობთ, ძალიან ხშირად გვაქვს შეხვედრები, მაგრამ პრობლემა არის შესყიდვების სისტემა. ეს შესყიდვების სისტემა ისევე როგორც ჩვენი სამწუხაროდ საგადასახადო სისტემა არ არის მორგებული არც წარმოებაზე, არც მშენებლობაზე, ანუ ეს არ ითვალისწინებს ისეთ ელემენტარულ რაღაცებს, რომ მაგალითად ახლა საგადასახადო შემოწმების შემთხვევაში საგადასახადო ოფიცერმა აიღო და ეს ქვა, რომელთაც ჩვენ ვაწარმოებთ, გადაგვიყვანა, რომელიც ინტროა და ნახევარი გამოდგება, ნახევარი არ გამოდგება, მთელი მოცულობა, რომელიც არ გამოდგებოდა, გადაიყვანა საბოლოო პროდუქტად აქცია და საბოლოო პროდუქტი გაგვიყიდა, გაყიდულად ჩათვალა და ანუ 250 ჯერ 50% ხო დაგვიმატა, იმ 50% 250 მეტ ღირებულების პროდუქტად გვიქცია და იქიდან დაბეგრა, რა ქვია, ყოველ შემთხვევაში შუალედური აქტი ასეთი არის. ანუ სამწუხაროდ კი გასაჩივრებული არის და იმედია ჩვენ აქამდე იყო ასეთ შემთხვევა თუ პირველად მოხდა ახლა ეს? ნუ ჩვენ შემთხვევაში ესეთი პირველად, იმიტომ რომ ჩვენი ქვა უხეშად ტონა ღირს 5 ლარი და ჩვენი საბოლოო პროდუქტი ღირს 12000 ლარი ტონა. შესაბამისად წარმოგიდგენიათ ნახევარს ტონა ქვა გადავიდა 12000 ღირებული. ხო, 5 ლარის პროდუქტი გვიქციეს 12000 ლარის პროდუქტად, ჩათვალეს რომ ჩვენ გავყიდეთ ეს პროდუქტი, მივიღეთ შემოსავალი, დღეობით უნდა დავბეგრილიყავ და ასე შემდეგ. ანუ ესეთი ტიპის პრობლემები არის და სახელმწიფო შესყიდვების პრობლემები არის, რომელიც არ არის ასევე მორგებული. ხო, შესყიდვებში თქვა ბევრი კომპანია საუბრობს პრობლემებზე, იქ არის სხვადასხვა კომპანიასთან სხვადასხვა სექტორს აქვს საკუთარი ასე ვთქვათ პრეტენზია. თქვენ შემთხვევაში რა არის სახელმწიფო შესყიდვებში, რაც აფერხებს თქვენს მონაწილეობას და აი ამ პროდუქტით ასე ვთქვათ პოზიციონირებას? პირველ რიგში სახელმწიფო შესყიდვები არასწორად ითვლის სარგებელს ქვეყნისათვის. ანუ თქვათ გზა არის აშენებული და ის გზა უნდა ემსახუროს ქვეყანას 15 წელიწადი. თუ თქვათ არსებობს ტექნოლოგია, რომელთაც ეს გზა ამ გზამ შეიძლება გაძლოს 50 წელიწადი. და თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ შემთხვევაში ჩვენი მასალებით აშენებაც უფრო იაფიჭდება და 3-ჯერ 4-ჯერ უფრო დიდხანს საბოლოო პროდუქტი, მაგრამ იმისათვის რომ ეს პროდუქტი მოხდეს თუნდაც შესყიდვებში, აქ არის ორი პრობლემა. ერთი არის ტექნიკური, ანუ სტანდარტები უნდა არსებობდეს, ჩვენ გვაქვს ისევ საბჭოთა სტანდარტები, ერთი და მეორე პრობლემა არის ის, რომ არასწორად ხდება დათვლა. ანუ შესყიდვების სისტემა საინტერესებს ტენდერში რა ფასი დაფიქსირდა. თან ცალკე საპროექტო, ცალკე სამშენებლო, ცალკე ექსპლუატაციის და საბოლოო ჯამში ეს სახელმწიფოს უჯდება ძალიან ძვირი.
იმიტომ რომ დამპროექტებელი არ არის მაინდამაინც დაინტერესებული რომ მიაფიდაშდეს ეს მშენებლობა ექსპლუატაცია მშენებელს აინტერესებს რომ როგორ მშენებლობა დაამთავროს და მე ექსპლუატაცია როგორ იქნება მისი პრობლემა არ არის ანუ ეს არ არის ინტეგრირებული ეხლა არსებობს არ არის აიდიაში რაც თქვენ საუბრობთ პატარა პრობლემა ასე თუ რომელიც შეიძლება ერთხელ არ არის მარტივი დაგიყენებიათ ეს საკითხი კი რასაკვირველია ჩვენ ინფრასტრუქტურის ასოციაციაში ევროპული ბიზნეს ასოციაციაში დავაყენეთ ეს საკითხები და იმედია რომ გვექნება პროგრესი არის გარკვეული ნაბიჯები არსებობს ესეთი public private partnership ახალი კანონმდებლობა ანუ საზოგადოებრივი საჯარო პარტნიორობის ახალი მოდელი რომელიც პრინციპში პასუხობს ნაწილობრივ ამ პრობლემას მაგრამ პრაქტიკაში ჯერ მაგალითად დააპროექტე ააშენე ან დააპროექტე ააშენე ექსპლუატაცია გაუწია ესეთი პროექტები ცოტა არის სადაც აშკარად გამოჩნდებოდა მაგალითად ჩვენი პროდუქტების ხო იმედია რომ თქო შესაძლებლობის ააგენო გარკვეულწლებები გააკეთა მაგრამ თქვენ რადგან საუბრობთ ეს უფრო სიღრმისეულია ანუ იქ იყო უფრო ესეთი ცვლილებები რომელიც ესე ნაუცბათია თქო ბიზნეს ყველაზე მეტად აწუხებდა თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანია მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის წარმატებებს გისურვებთ შემოსავლების სამსხურთანაც იმედია რომ ასე თქო ყველაფერი დასრულდება ლოგიკურად როგორც გავიგეთ საქმე ასე თქო უკვე არის სამართლებრივი ჭრილში გადასული ივერი კუზნაშვილი იყო ჩვენი სტუმარი მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის და გადაცემის ბოლოს კომპანია Georgian Water and Power-ი ნაძალდევის რაიონში ფეიქრების ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე სარეაბილიტაციო განახლების სამუშაოებს ახორციელებს სამუშაოები აქტიურად ღამის საათებში მიმდინარეობს კომპანიისთვის 2018 წელს მთავარი მიმართულება სწორედ წყალმომარაგებისა და წყალარინების სისტემის განახლება იქნება გიტოებთ სიუჟეტს და გემშვიდობებით საღამოს 22:45 წუთამდე დროებით Georgian Water and Power-ი წყალარინების სისტემის გამართულად ფუნქციონირების მიზნით ნაძალადევის რაიონში ფეიქრების ქუჩის მიმდებარედ ერთ-ერთ კოლექტორზე სარეაბილიტაციო სამუშაოებს ახორციელებს. სამუშაოების ფარგლებში კომპანია 0.5 კილომეტრის სიგრძის მაგისტრალურ წყალარინების ახალ ქსელს აწყობს, ხოლო 2018 წლისთვისაც პრიორიტეტულ მიმართულებად სწორედ წყალმომარაგებისა და წყალარინების სისტემის განახლება განვითარებას ესახელებს. 2018 წელსაც ჩვენ ერთ-ერთ მთავარ საინვესტიციო მიმართულებაა წყალმომარაგებისა და წყალარინების სისტემის განახლება განვითარება. ნაძალადევის რაიონში ფეიქრების ქუჩასთან კიდევ ერთ მნიშვნელოვან სარეაბილიტაციო პროექტს ვახორციელებთ. კერძოდ წყალარინების კოლექტორთან ეწყობა 9 კილომეტრის სიგრძის ახალი ქსელი. მინდა ხაზი გაუსვა, რომ კოლექტორის დეფორმაცია და დაზიანება სამშენებლო და სანიტარული ნორმების დარღვევით დაშენებულმა შენობა-ნაგებობამ გამოიწვია. დაზიანება ოპერატიულად 24 საათში აღვადგინეთ. აუცილებელი გახდა ავარიული გადამღვრელების გამოყენება, რომელიც ყველა კოლექტორზე არის დამონტაჟებული. როგორც კომპანიის მენეჯმენტი განმარტავს სამუშაოების ჩატარებას ადგილზე წლების წინ მშენებლობის გარკვეული ნორმების დარღვევა ართულებს, რადგან წყლის კოლექტორებზე შენობა-ნაგებობებია დაშენებული, მაგრამ მიუხედავად ამისა, კომპანია აქტიურად განაგრძობს მუშაობას. სამწუხაროდ წლების წინ ქაოტური მშენებლობის დროს სისტემატიურ ხასიათს ჰქონდა სამშენებლო ნორმების დარღვევას. ჩვენს კომუნიკაციაზე დარღვევით ბევრი შენობა არის დაშენებული. Georgian Water and Power-ის ინფორმაციით 2018 წელს წყალარინების სისტემის გასაუმჯობესებლად სხვა პროექტების განხორციელებაა დაგეგმილი. იყოს რა კიდევ